მოგესალმებით მეგობრებო, კვლავ ჩემს YouTube არხზე. იმედი მაქვს ყველანი ძალიან კარგად ხართ. გუშინ მქონდა სოციალურ მედია პაუზე ერთი დღე დავისვენო მეთქი. ძირითადად ისეთიც არაფერი არ გაგვიკეთებია სახლში, რადგანაც გარეთ საშინლად ცხელოდა. თან სტუმრები ყავდა, ანუ ნათიას, დედა მთილი, მამა მთილი სახლში. რა თქმა უნდა, ნახე ორივე ვიჭორავეთ, თან საჭმელებიც გავაკეთეთ, რადგანაც დღეს კიდევ სტუმრას ველოდებით გერმანიიდან და ნათია იმდენი საჭმელები გააკეთა, რომ აი არ ვიცი, მთელი ქორწილს ეყოფა, მგონი ის საჭმელები, ანუ დილის 9-დან რომ დაიწყო, ღამის 12-მდე არ გაჩერებული. რა თქმა უნდა, მეც ვეხმარებოდი რაღაცებში. ძირითადად მხოლოდ ვიდეოებს ვიღებდი და ჭორაობდი. აი ესე ჭორაობაში ხომ ვიცით როგორ კეთდება ხოლმე კარგად საჭმელები. ეხლა სტუმრები რომ ჩამოვლენ, რა თქმა უნდა ერთად დაჯდებით და ვისადილებთ. სტუმრებს რა თქმა უნდა ჯერ არ ვიცნობ, რადგანაც გიორგის ძმაკაცი თავისი მეუღლით და შვილებით მოდიან, რადგანაც მიემგზავრებიან იტალიაში დასასვენებლად და გამოივლიან აქ ერთი დღით. სხვათაშორის დღეს ჩემი ბოლო დასვენების დღეა. როგორ მალე გადის დრო, აი არ ვიცი, ხვალისებ მივდივარ სახლში, ამიტომ დღეს ესე დავტკბები ბოლო დასვენების დღით. რა თქმა უნდა, დღეს გეგმაში გვაქვს გასეირნება, თან მივდივართ ჰალშტატში, ულამაზეს ქალაქში. აი რამდენჯერაც არ უნდა წავიდე, იქ არ მეძრდება, ძალიან მიყვარს, ცალცარი ქალაქია, პატარა ქალაქი. რა თქმა უნდა, თან წაგიყვანთ და დაგათვალიერებინებ ყველაფერს, ამიტომ დარჩით აუცილებლად ჩემთან ერთად. აჰა, რას ვამბობდი, ჩამოვედი ქვემოთა, ნათია იზევ კუხნაში დგას, უბრალოდ სამზარეულოში დგას და იზევ საჭმელებს აკეთებს. ხახნო რომ იცოდეთ როგორ ბზრიალებს ეს კოკო. მეორე ჯერ გავთხოვდები. რამდენი საჭმელები გააკეთა იცით გუშინ? აი აჭარული ხაჭაპური ხო გავაკეთეთ? ვიდეო გადავიღებ და აქ ჩავსვამ სადმე ამ აჭარულ ხაჭაპურს გუშინ. შორს უნდა გაჩვენოთ ჩვენი ფელამუშები, წემლის წვენი, რაც მოგრჩა. იმ დღეს სრულიად შემთხვევით ერთმა გამომწერმა კომენტარში დამიწერა, ძალიან კარგი ფელამუშები კეთდებაო და ჩვენ კამპოტის გაკეთებას ვაპირებდით და ეს კომენტარები როცა ვიკითხე, რაღაცა უი რა კარგი იდეაა დავიწყეთ. და ესე ფელამუში გავაკეთეთ, ესეთი და ნიგოზი მოაყარა ნათია და ესეც სიმდება ახლა აქ. წესით გაციებული უნდა იყოს, იმიტომ რომ გუშინ გავაკეთეთ და ძალიან მაინტერესებს მოკლვეთ. ჩემო საყვარლებო, გუშინ სამწუხაროდ ვერაფერს გადაღება ვერ მოასწარი, რადგანაც სადაც გვინდოდა წასვლა, ვერ წავედით, ვერ მოვახერხეთ. ისეთი ამინდი დაიწყო, ლამის ცა ჩამოვიდა ქვემოთ, მთელი დღე მხოლოდ ჯექა ქუხილი წვიმა და ესე მთელი დღე სახლში გავატარეთ, მხოლოდ ბავშვები იყვნენ სათამაშო პარკში წასულები და ჩვენ ესე ვიყავით დიდების სახლში, ვჭვრაობდით. ნათია როგორც ყოველთვის გემრიელი საჭმელები გაგვიკეთა, მგონი 10 კილო მომივიდა უკვე და ისე მივდივარ სახლში, ესეთი გემრიელობებს აკეთებს აქ. ის 7 საათიდან მოვიძავს, ჩემოდანიც უკვე ჩავალაგე, ყველაფერი ჩავკეთე, მეც მოწესრიგდი, ეხლა ჩავალ ქვემოთ, ცოტას ვისაუბრებ, დანარჩენებს უკვე ვიძავთ. ბავშვებს არც არ ვიძავთ, წყარია. და ცოტას ვისაუბრებ, დღეს მივდივარ უკვე სახლში. მატარებლის სადგურზე.
ერთი ამ გამომიყვანა. მშვიდობები ახლა ჩემ გოგოს. მიდივარ სახლში. თან ყველაფერი წამოღებული მაქვს. ტყემალი წამოვიღე. გამომატანა. ხო. ყვავილები. მაგათ ჭკვაზე აღარ ვართ. შადე. ნათი ჩუსი. ჩემი ჯავშანი, რომელი ადგილიც მქონა დარეგისტრირებული, 45 ადგილი, მან ვიღაც სხვა ქალი მიჯდა და არ გამოცვალა ადგილი. ეხლა ესაო ვაგონი, ერთი ვაგონით ნაკლებიო, ჩვენც სხვა ადგილი ჰქონდა დაჯავშნილიო და დაჯექიო იქო უბრალოდო, სადაცო თავისუფალი ადგილია, ვარფერი გიჭირს, ოდნაც ეროზი ვარო, ჩემ ადგილასა კიდევ არ არის საერთოდო და აი დავჭიქე ხარ ესეთ სხვა ადგილას. პრინციპში ჩემი ხედია ხა ესე პირიქით უკნიდან მიდის და ეგარ მიყვარს. და ჩემი ადგილი იყო აი პირდაპირ გზაზე რომ მიდიხარ და აი პირდაპირ უყურებ გზას წინ მიდის. და ეს უკუღმავზე ვარ ახლა და არ მიყვარს. მაგრამ არაუშავს. ახლა ქრისტოფი დამხვდება. ვენაში არ ჩავდივარ, ვენიდან 2 გაჩერები ტადრე უნდა ჩამოვიდე, რადგანაც ქრისტოფი დარჩა გუშინ სოფელში. ქრისტოფის მშობლები არიან დასასვენებლად წასულები და ქრისტოფს უნდა მიეხედა ძაღლისთვის. და დღესაც სოფელშია, ამიტომ ქრისტოფი დამხვდება ახლა მათ და წავალთ სოფელში და მიხედავთ ძაღლს, ცოტას დავისვენებ. 1-2 საათი გავჩერდებით ალბათ. და შემდეგ წამოვალთ მანქანის სახლში. აი ეს. აუ, პირბადე სულ დამავიწყდა, იმიტომ რომ ხო ძალიან დიდი ხალხი ეს აქ წინაზე ხო მოიხსენი, არავინ არ იჭდა და ეხლა შანსი არ არის 4 საათი რა გაძლებს ამ პირბადით. არ ვიცი. ესთან ვერ მოახერხე საუზმობა, ისე უცებ გამოვქანდი აქეთ. ჩემი ხილის ჩაი და ესეც სენდვიჩი ძეხვით და ესეთი კიტრებით, შავი კიტრით, კიდე არის შიგნით რა არის. ეს ზეპირად მომადგა ის ბიჭარც ვაპირებდი შეკვეთას, მაგრამ რამე ხوار გინდაო და დამაინტერესა და მეთქი რატომაც არათან არ მისაუზმია. 3 საათი მაქვს დრო, ეხლა დედა ჩემს გადავურეკავ და გავიყვან ესე დროს. დაბრუნებული ჩავა ესე 3:00-ში. მაგრამ დღეს სხვა ჩავდივარ და არავენაში. აი აქ ჩავდივარ დღეს. 3:00-ის და გვიანებს ჩავდივარ. მაგრამ არაუშავს. მეც ქრისტოფი დამხვდება და ამ ჩემოდანს ჩამატანებს. 4 მეთქი პირდაპირ ჩემი ვაგონის დასასვლელში დამხვდი მეთქი. ა კიდე წელი არ გამიშოშდა სამი ჩემოთვის დარებით და ნახოთ აბა. ჩამატანებს და დამხვდება. ხო გამოვცადე ახლა როგორი ყოფილა მარტო დასვენება ქრისტოფის გარეშე. სულ მინდოდა გამომეცადა. და პირველად გამოვცადე ეს გრძინობა. ყველა შეიძლება არ გამიჭირდა ძალიან, მაგრამ ძალიან მიხარია რომ სახლში მივდივარ. ქრისტოფი არ დამხვდა. აუ რა საყვარლები არიან ეს დამხმარეები მატარებელში. ეს ჩემოდანი ჩაუმატანია. შენ როგორ არ ჩამოგატანიებო ამ ჩემოდანსო? მეთქი ძალიან ძიმია მეთქი და უფ არაუშავს, ამნაირები მიტარებია. ო ქრისტოფი, რატო არ დამხვდა? სად არის? აჰა. ეხ
ეხლა მოდის. ეხლა მოდის, ეხლა რო წავიდა მატარებელი. Grüß Gott. Wo warst du? Du hast Zug verpasst. ასე დავა საქმე ჩემი ბიჭი. ამ სადგურში არასდროს არ ვარ ნამყოფი. პირველ ჩამოვედი. მოწავალთ სოფელში. Schaffst du? Für Georgi war das ein bisschen schwierig. Sehr brav. Yes. Da ist Sauna. Ist nicht so wie in Salzburg. შენ ფერი რომელი ფერი გინდაო და ესეთი თეთრი ალაჩი ეს ფერი. შემდეგ არის ეს ორი ლამაზესი ყვავილი, ერთი არის ალოე და მეორეც არის მგონი ალოე, ზუსტად არ ვიცი. მაგრამ ალოეა ხო. რაღაცა ალოეს მსგავსი, მაგრამ ეს უფრო ალოე მგონია. და ერთი წლის მე მომწევს ამის გადარგვა და ეს ჯერ პატარა იყოს ესე. და რა თქმა უნდა, ჩვენ გაკეთებული საქორწილო საჩუქარი მივიღე თიასგან. საერთოდ არ ველოდებოდი. და ესეთი ამაზი ვერცხლის ფერსაც. შემოდა საჩუქარი ესე გამოიწერე. ამაზი ფერებია ძალიან ძალიან ეს ვფიქრობ. საყვარელი ძალიან მწონს. ნათი თუ ყურებავ ვიდეოს კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა აქედან. ესე კლეთ მე აქედან უკვე დაგემშვიდობებით, როგორც გითხარით, ახლა მელოდება საქმეები წინ, შემოდგება ჩემს საქმეებს. რა თქმა უნდა, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად უნდა მოიწონოთ და ჩემი არხი აუცილებლად უნდა გამოიწეროთ. ასევე შემომიერთდი ინსტაგრამზე, სადაც მიხილავთ ყოველდღე. ასევე დამიწერეთ კომენტარებში. შემდეგისთვის რომელ ვიდეოს, ან როგორ, ან რას, რას ისურვებდით, როგორ ვიდეოს ისურვებდით, რომ მიხილოთ ჩემს არხზე. და ჩვენ შევხვდებით ისე ძალიან მალე. დროებით.